Eurosapchos წარმომადგენლობის შენობასთან შიმშილობს. წარმომადგენლობაში არა საპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებთან შესახვედრად მისულ საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს მან დღეს საქმის მასალები და სპეციალური მიმართვა გადასცა. I will raise this issue in every platform. Მე პირველად ვიღებ ამას ხელს. And you will stop hunger strike. ამ საკითხს ამოთ და ამ იმპირობით რომ თქვენ შიმშილობა შეწყვეტთ. Okay. ხომ? და მე რა გიყურებ? Помощь моему брату, поможете? I will help. I will do my best. Okay. I want him to be free at least. Okay. Please do. I will raise this issue. Am sakits qolgan tsamovtsevo am piro. And you stop the hunger strike. Kuen shimshiloba shet. Rom starbgis sasabarzo srochna miigo chemizmis mogteba chemizma mogteba. But he will die in prison. It's very very urgent. Melut Chavushoglu's თხოვნის მიუხედავად ნანული ვახანია შიმშილობას არ შეწყვეტს. Მას სოლიდარობა დღეს კონსერვატიული პარტიის გენერალურმა მდივანმაც გამოუცხადა. Ეს უკიდურესი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ოჯახმა, განპირობებული არის აგრეთვე იმ ძიმე პირობებით და იმ სასტიკი მოპყრობით, რასაც ადგილი აქვს ციხეში ვლადიმერ ვახანიას მიმართ. ხა ეს გასათვალისწინებელია, რომ არის მეცნიერი, გულით ავამყოფი, რამდენჯერმე მოწამვლის ნიშნები ჰქონდა. Magram amis მიუხედავად მას საჭირო სამედიცინო დახმარების აღმოჩენაზე უარი ეთქვა. Მის სიცოცხლეს პრაქტიკულად შეიძლება ჯანმრთელობას ყოველ შემთხვევაში საფრთხე ემუქრება. Vladimir Vakhaniya ძალოვანებმა 2009 წლის მარტში ზუგდიდში დააკავეს. თავდაპირველად მას ბრალი ჟურნალისტისთვის პროფესიული საქმიანობის ხელის შეშლაში ედებოდა. Მოგვიანებით ბრალდებათა ნუსხას იარაღის უკანონო ტარება დაემატა. Პირველი ინსტანციის სასამართლო მას 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, ხოლო სააპელაციომ 2010 წლის იანვრის შემდეგ საქმის განხილვა საერთოდ შეაჩერა. Opozițiuri partiei ასევე რამდენიმე ქართული და საერთაშორისო არასამთავრობო organizația Vladimir Vakhaniyas politicur patimrad miichnevs.